ვიკითხეთ, ვინ არის ზუკა რურუა და პასუხისთვის იქ მივედით, საიდანაც ყველამ გაიცნო. ზუკა რურუა არის ერთ-ერთი რიგითი ქართველი ჯარისკაცი, რომელიც მთელი თავისი ცხოვრება ცდილობდა თავისი ქვეყნისთვის გაეკეთებინა ის, რისთვისაც იბრძვის ყველა პატრიოტი ადამიანი. ცხოვრება წყალბურთს მიუძღვნა და ეროვნული ნაკრებიდან ცდილობდა საქართველოს სახელი მთელ მსოფლიოში გაეტანა. ყოფილმა კაპიტანმა იცის გამარჯვების ფასი, გუნდურობის შედეგი და ისიც იცის, რომ სადაც არ უნდა იყოს მიზანი, ყოველთვის ერთია. და ჩვენი მიზანი იყო ყოველთვის, რომ ჩვენი ქვეყანა გვესახელებინა და მთელ მსოფლიოს გაეცნო რა შესაძლებლობები აქვს საქართველოს და ამას ვცდილობდი სულ და ახლაც ამას ვაპირებ, რომ გავაგრძელო. სპორტიდან ახლა უკვე დიდ პოლიტიკაშია და არის თვისებები, რომელიც სპორტში ან პოლიტიკაში კი არა, ზოგადად ცხოვრებაში აუცილებელია. როგორც სპორტში ჟინი გეძლევა რაღაცის და რაღაცის გაკეთების სურვილი და მიზანს ისახავ, იგივე მიზნები უნდა დაისახო პოლიტიკაშიც. უნდა იყო შრომის მოყვარე და მიზანდასახული. შიში რა არის, ხო? დაძლევა რომ შეგიძლია, მაშინ მიაღწევ მიზანს და მაშინ ხარ მაგარი. რა თქმა უნდა, ყველა დღე ისევ სპორტით იწყება, იმიტომ რომ ეს არის წესი, დისციპლინა, რომელიც წლებთან ერთად გამოიმუშავა. ზუკას ნახვა საკმაოდ რთულია, მისი განრიგი ახლა კიდევ უფრო დატვირთულია, ხო და ჩვენს, მიუხედავად ადრიანი დილისა, ვარჯიშის ბოლოს კუსტ ფაზე მიუსწარით. ვცდილობ, რომ შევინარჩუნო ფორმა და ვიცხოვრო ჯანსაღად. ძალიან მნიშვნელოვანია ასე დღის დაწყება. ენერგია მოზღოვებული გაქვს და სტიმული გაქვს იმისი, რომ უფრო კარგად იაზროვნო. 4 წელია წყალბურთს თავი დაანება, თუმცა ამ სპორტული ოჯახიდან შორს არასდროს წასულა. წყალბურთის ეროვნული ნაკრების ყოფილმა კაპიტანმა ცურვა 5 წლის ასაკიდან დაიწყო. ეს იყო მისი დიდი გატაცება. მოხდა ნაკრებში და გახდა კაპიტანი, თუმცა მაშინ წყალბურთისთვის რთული დრო იყო. თეთრი არისო მართლა წყალბურთში. მაინც დარჩა ამ სპორტში, მაინც თავი მოიკლა აი ენთუზიაზმზე, ხო, მაგას ვიძახი, ძალიან რთულია. ვინ შევრჩით, ისინი არიან ჩემთვის გმირები. დღეს დარჩენ იმიტომ რომ უყვარდა თავისი სპორტი, გიჟდებოდნენ და თავისი ქვეყანა. განვიხილოთ რეპორტაჟს თურქეთიდან, სადაც მიმდინარეობს ევროპის ჩემპიონატის შესარჩევი მატჩი. და იყო წყალბურთში გადამწყვეტი მომენტები. ეტაპი, როცა ნაკრებს უნდა გაერღვია ჩაკეტილი წრე და ბიჭებს დიდი ხნის ოცნება უნდა აეხდინათ. ევროპის საუკეთესო 12 ნაკრებში უნდა მოხვედრილიყვნენ. მაშინ საქართველო თურქეთს უპირისპირდებოდა. რა წყალბურთის სიარული დაიწყა 10-11 წლიდან ოცნებობდი აი მაგ მომენტისთვის, წარმოიდგინე, რომ აი ეგ მომენტი დამდგარიყო, რომ ევროპის საუკეთესო 12 ნაკრებში შევიდოდით, დაიძაბა თამაში ძალიან. უცბად პრეარი, მე გავიდნენ ერთი ბურთი წინ, მეორე ორი ბურთით, სამით ევროპის ჩემპიონატის ფინალამდე ნახევარი ნაბიჯი გარჩება და რა თქმა უნდა მოვიგეთ თამაში. საქართველოს ნაკრები ევროპის ჩემპიონატის ფინალში გავიდა და გადამწყვეტ ბრძოლაში მათე შეძლეს. მოვიგეთ და აი ეგ მომენტები არ მახსოვს, მაგას გეუბნები, სურათებით ვიხსენებ რა ემოციები ჰქონდა. სტაბილური წარმატება, ეს იყო ის, რასაც წლები ელოდნენ და რისთვისაც თავს არასდროს ზოგავდნენ. სტაბილურად ვიდექით რაღაც დონეზე, რაღაც ეტაპზე და შევინარჩუნეთ ეს დღემდე. მის სპორტულ კარიერას ტრავმების გარეშე არჩაულია. წამოსვლამდე ბოლო 6 წელი სულ ამ ბრძოლაში გაატარა. ცდილობდა ნაკრები და დინამო. არ დაეტოვებინა, მაგრამ მაინც მოუწია. წელის პრობლემა მქონდა, სუ ჩავარდა მქონდა ხოლმე და ამას ძალიან ბევრს ნერვიულობდი. მოკლედ ფსიქოლოგიურადაც მაგრაი მოქმედა. ტრავმა, გამოტოვება, სახში ყოფნა, 6 წელი ძალიან ვიწვალე. უცბად ისე ხდება, რომ აა უნდა დავანებო რა თავი, თორემ მეც ვეღარ გაუძლებდი და 2020 წელს ეგ გადაწყვეტა მივიღე და ჩავიბარე ჩვენი კლუბი, რისი დამფუძნებელიც ვარ, დინამო თბილისი. შემდეგ უკვე ნაკრების მწვრთნელიც ვიყავი, ასისტენტი და მთელი ეს პერიოდი დღემდე იგივე როლში ვიყავი. იყო გულისყვეტა, მაგრამ აუზიდან წყალთან ახლოს გადაინაცვლა. სადი, აიმდე ბურთი და დროზე კარებს, სადი. არასწორად თამაშობ, ნახე.
დღემდე მწვრთნელია. უყვარს წყალბურთი და ისაქმე, რომელსაც ყოველთვის აკეთებს. ცდილობს მომავალი და ძალიან წარმატებული თაობა გაზარდოს. შენიშვნების, ასე თქვა, დაბალანსება უნდა იცოდე. შენ ისეთი შენიშვნა არ უნდა მიცე, რომ იმას მეორე დღეს არ მოუნდეს მოსვლა ვარჯიშზე. ყველა რთულ თუ კარგ მომენტში მას ზურგს ოჯახი უმაგრებს, მისი მეუღლე მარიამი და ორი შვილი ნატაშკა და დათუნა. ოჯახი პატარა ასაკში შექმნეს და მას შემდეგ ყველა გამოწვევა ერთად დაძლიეს. ორჯერ ვარჯიში დღეში, შუა დღეს დასვენება, თან ოჯახი, წარმოიდგინე როგორ რთული არის და მაგრამ რაინე და მარიამმა გადავლახეთ ეს ყველაფერი ერთად. პოლიტიკაში ზუკას წასვლის გადაწყვეტილებაც ერთად მიიღეს, თუმცა ამაზე ბევრი საერთოდ არ უფიქრიათ. ერთობრივად მაგაზე თანხმდებით და გვაგრძელებ ჩემი ქვეყნისთვის კეთილდღეობისთვის ბრძოლას. ძალიან შრომისმოყვარე ადამიანია და პატიოსანი და ერთგული მგონია, რომ აი ამ საქმეშიც აი ამ თავისთვისებებს გამოიყენებს და ქვეყანას გამოადგება. ზუკა ქართული ოცნების ვაკის დელეგატია და ალბათ იკითხავთ, რატომ ვაკე? ვაკე არის ჩემთვის პირველი, იმიტომ რომ აქ დავიზარდე, გავიზარდე მართლა. ყველაფერი ვაკესთან არის ჩემთვის დაკავშირებული. ძალიან მიხარია, რომ მართლა ეს რაიონი, ჩვენი რაიონი უნდა წარმოვადგინო მე ამ მხრივ და ვარ პასუხისგებელი დღეს რო ვარ დელეგატი ვაკის რაიონის. პოლიტიკაში აქტიური სპორტული კარიერის დროსაც იყო ჩართული. იყო წლები და მოვლენები, რომელზეც თვალს ვერ ხუჭავდა და ყოველთვის აპროტესტებდა უსამართლობას. იბრძოდა იქიდან, საიდანაც შეეძლო და ახსოვს, დღემდე ბევრი რამ არ დავიწყებია. იმ რეჟიმის წინააღმდეგ პროტესტში 24 საათი ვიყავი ალბათ ჩართული და სუ მოწინააღმდეგე ვიყავ, იმიტომ რომ მახსოვს. 20 წლის ვიყავი, 2007 წლის 7 ნოემბერიც მახსოვს, მე 2009 წელიც მახსოვს. ჩემ გარშემო იყო ძალიან ბევრი ბიზნესის რეკეტი. რა ვიცი, ადამიანებზე იძულება ბევრ რაღაცაზე, ხო? ეს ფაქტები როტრიალებდა ჩემ ირგვლივ. როგორ არ უნდა გაგჩენოდა პროტესტი? შეთავაზებას უყოყმანოდ დათანხმდა და მას მერე მისი ცხოვრება შეიცვალა. მოსახლეობასთან შეხვედრები, მსჯელობა, უამრავი კითხვა. ეცდება ხალხის პრობლემები საკანონმდებლო ორგანომდე მიიტანოს. მეც ვიქნები ერთ-ერთი თანამონაწილე, ვინც მივიღებ. იცის ისიც, რას გააკეთებს პირველად, როცა პარლამენტში შევა და გაცნობიერებული აქვს მიზანიც, რომლისკენაც პოლიტიკურ გუნდთან ერთად მიისწრაფვის. მე ვიქნები ზოგადად ჯანსაღი ცხოვრების წესის ხელშემწყობი, ინიციატორი და მეტი ადამიანის ჩართულობა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი სპორტში. ნაკრების ყოფილი კაპიტანი, ისე როგორც არასდროს დარწმუნებულია გამარჯვებაში. აფხაზეთის სამაჩაბლოს დაბრუნება და იქ ჩასვლა და უკვე შენი თვალი დაнахვა თუ რა არის გაერთიანებული საქართველო, თითოეული ქართველის ოცნება იყო და იქნება. ჩემი წვლილი, პატარა წვლილი, რაც იქნება, შევიტანო ჩემი ქვეყნის განვითარებაში, ჩემი ქვეყნის პირველ რიგში გაერთიანებაში. ჩვენ უნდა ვიყოთ დამოუკიდებელი და დემოკრატიული ქვეყანა, რომელიც იქნება ყველა ქვეყნის პარტნიორი. აუცილებლად ეს უნდა დაიმახსოვროს ყველა. ყველაფერს აკეთებს ისე როგორც სპორტში. ამჯერად პოლიტიკაში, იმისთვის რომ სწორად და მომზადებულად შეხვდეს გადამწყვეტ ბრძოლას, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის 26 ოქტომბერს გაიმართება. მე დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოებასთან ერთად, ჩვენ მოსახლეობასთან ერთად, ჩვენ 26 ოქტომბერს აუცილებლად ერთად გავიმარჯვებთ.